ცხენის სურათი, ან თუნდაც ის აგერ მშვენიერი სტატუეტკა გვაქვს აქ. შეგიძლიათ საკუთარი ფსიქიკის გასაცოცხლებლადაც, ცხენთან უკეთესი ენერგეტიკული კავშირის ჩამოსაყალიბებლადაც ახლოს აიღეთ ეს ცხენი, ან სურათი აიღეთ, ან მობილურით, ან შეგიძლიათ ტელევიზორზეც, ან სადმე კედელზე სურათი და ხელით 5-10 სანტიმეტრი ეფერეთ. 5-10 სანტიმეტრი სურათამდე, ფიზიკურად არ არის. ფიზიკურად არ უნდა შეეხოს, ესე ახლოს უნდა. დიდად ისიც აუცილებელი არ არის, რომ ექსტრასენსორიკას ფლობდეს ადამიანი, უბრალოდ ამით ის თემა მუშავდება თანდათან. შეგიძლია ეს გაასუფთავოთ, ან ეს ამ ცხენის ენერგია რომ მოეწონოს ამას, ასე ვთქვათ, გაათბოთ ის სივრცე, აი სადღაც 5-10 სანტიმეტრი. ამ ცხენის თემასთან უკვე ფსიქიკა კონტაქტდება კარგად. და ის ენერგია შეგიძლიათ ჩაუთქვათ კიდე რაც თქვენ გინდათ რომ იმ წელს გამოგივიდეთ ეხლა ცხენის წელი. ნუ სადღაც 4 თებერვლიდან აკრებს 17-მდე, აი ამ პერიოდში ჯობია რომ უფრო კაია რომ 4-დანვე რომ დაიწყონ ეს, ხო? აუცილებლად. ყოველ დღე 1-2 წუთი სრულიად საკმარისია, ცხენის ენერგიას მოეფერეთ ესე, ფსიქიკა არ იცის რაში გჭირდება, ან ცხენი და ან იგივე ნუმეროლოგია და პლანეტებზე სულ მაგას ვეუბნები ხალხს. ეს ფსიქოლოგიურად უნდა დაალაგო და დაამუშავო.